ძვირფასოთ ელემა ყურებლებო, ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს და სიამოვნებით წარმოგიდგენ ჩვენ სტუმარ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის არქიდიაკონი დემეტრე დავითაშვილი. მამა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ. გილოცავთ თქვენ დღევანდელ დღეს, ბუნებრივია. მამა დემეტრე, დღეს თქვენთან ერთად გვინდა მისოწმინდესობაზე ვისაუბროთ. 22 წელია მსახურობთ მისოწმინდესობაზე. 22 შესრულდება აგვისტოში, კილიაობას 2 აგვისტოში შესრულდება 22 წელი. ეხა როგორც პოტოდიაკონი და უკვე არქიდიაკონი, ბოლო რამდენიმე წელია. არაერთხელ არქიდიაკონი როგორც უკვე იქნება 13 წელი წელს. ეხა საკმაოდ ბევრი წელია თქვენ მასთან მსახურობთ და 14. არაერთხელ გვისაუბრია ბუნებრივია ჩვენ გადაცემაშიც, ჩვენ ტელევიზიაშიც, სხვა გადაცემებშიც მის პროცმინდესობაზე, მაგრამ ალბათ ამოუწურავია ეს თემა გამომდინარე მისი ღვაწლისგან, მისი საოცარი კაცთმოყვარებისგან და მართლა რაღაცა ძალიან ბედნიერი ვართ და ჩვენ რომ მის ეპოქაში გვიწევს ცხოვრება. სანამ უშუალოდ გადავალ რაღაც დეტალები, რომლებიც თქვენ განსაკუთრებულად ეცით, იმიტომ რომ მასთან ახლო ურთიერთობა გიწევ, თანამწირველი ხართ ყოველთვის. აი, როგორ შეაფასებთ მის მოღვაწეობას თქვენ, აი თქვენთვის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, აი რას ნიშნავს? პირველ რიგში მიხარია რომ თქვენ თამარ სტუდიაში, იმიტომ რომ ამ სტუდიაში არ ყოფილვარ ჯერ, სხვა რომელიღაც სტუდიაში ვარ ნავყოფი. თელს ერს ულოცავ ამ ღირსშესანიშნავ დღეს, დღეს 27 წელი სრულდება მისი უწმინდესობის აღსაყდრებიდან. თითქოს ძალიან იული სათქმელია 27, ესეთი პატარა ციფრია, 3-იანი და 7-იანი, მაგრამ ამ განსაკუთრებულ სიმაღლეზე ამ განსაკუთრებულ მდგომარეობაში საკმაოდ ბევრი წლები და მე ძალიან მიხარია რომ მისი პატრიარქობის უმეტესი ნაწილი ვარ, მის გვერდით მისი პირადი დიაკვანი ვარ, მისი თანამსახური, მისი თანამწირველი და ფაქტობრივად არც ყოფილა შეიძლება ალბათ 4 ან 5 წირვაი ამ წლების განმავლობაში, რომელიც მე მასთან ერთად არ მეწიროს კიდე საქართველოში, კიდე საზოგადოებასაც ხო. რა შეიძლება ითქვას ახლა? ფაქტობრივად ეს არის კითხვა, რომელიც ახლა დამისვი, რომ როგორ შეაფასებდი, რომელსაც შეუძლებელია რაღაცა ნიშნული დაუწესო, რაღაცა შეფასება მიცე, თქვა რომ აი რაღაც შკალა არ გააჩნია მე ესე მგონია ამას, იმიტომ რომ მისი ყვაწლი მეტად დიდია. საინტერესოა, როდესაც უწმინდეს კითხეს თვითონ, ახალ მახსოვს რამდენი წელი იყო მაშინ ინტრონიზაციიდან, თუ აღვწდები 35 თუ 30, მე მგონი 30 წელი უფრო, კითხეს რომ აი რა განსაკუთრებულ პასაჟს გამოყოფდი თქვენი პატრიარქობის პერიოდიდანო აი ამ ხნის განმავლობაში და ну გაფაციცებით უსმენდი ახლა მაინტერესდა რა სიტყოდა, იმიტომ რომ ამ პერიოდში საკმაოდ ბევრი რამ მოხდა რა. ზარათულ პერიოდში ვერც კი ჩამოთვლი ფაქტობრივად ახლა, ну წერვალები გააჩნია რა თქმა უნდა აი ამ ყველა განვი პერიოდს, მაგრამ ისე რომ დადგე და ჩამოთვალო საკმაოდ რთულია. ეს ბიბლიის გამოცემა იყო თუ სასულიერო აკადემიის გამოცემა გახსნა იყო თუ შეძვის ლოცვები ხო და აი ხო ძალიან კარგად ახსენე. ერთადერთი რაც გვწმინდეს, მაგას ახსენე, ეს არის რომ ყველაზე დიდ მიღწევა თუ მე გამოყოფდი იმას რომ ერმა დაიწყო დღეში 7 გზის ლოცვა. და იქვე ვინატრე მე რომ და ყოველთვის ვამბობ ხოლმე, თითქმის ყველა გადაცემა ეს არის კი უცნაურ შესახებ რამეს მეკითხებიან, სადაც კი შეიძლება რამე ვთქვა მის შესახებ, ეხა მოეფერო საკმაოდ იოლია, ძალიან ბევრი ეფერება, ძალიან ბევრი მის შესახებ კარგს საუბრობს, ვიღაც ალბათ ცუცად საუბრობს, ეხლა ტერს რა დალებს ამ ქვეყანაზე და მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, მინდა ყველაზე მეტად გავდე უცმინდეს სამ რამეში. ერთი რომ მას შეუძლია დაუცადებელი ლოცვა, განსაკუთრებული ლოცვა. მე მანც ვიფრებს ამ ადამიანის ლოცვის უნარი. მას წლები ვერაფერს ვერ უშლებ. ხა ყველა ვხედავთ რომ ისი უწმინდესობა მოხუცდა, თითქოს დასუსტდა, მაგრამ არავის არ ეგონოს რომ უწმინდესი ნამართლად დასუსტებული. ეს არის ადამიანი განსაკუთრებული შემართებით, გარდა ამისა ყოველთვის აი რამდენი პერიოდი არა ხო გამოვლილი უწმინდეს, რომელი რა საზოგადოებები აღარ ებრძოდნენ და საზოგადოება ძალიან ბევრი რამ ყოველთვის ბოლოს შემთხვევაში უწმინდესი იყო ხოლმე გამარჯვებული. ყოველთვის გამარჯვებული და ამის აი დიდი დამსახურება აი ამ გამარჯვებაში, დიდი კი არა, ერთადერთი დამსახურება არის რომ უწმინდეს შეუძლია განსაკუთრებული ლოცვა, მოთმინება,
და პატიება. მიტევება საოცარი უნდა იყოს. აი ეს სამი რამ, რაც რაშიც მინდა, მე ვგავდე უწმინდეს. იმიტომ რომ რო თქვა ხა მოლოცველი ვარ, ნამდვილად არ ვარ მოლოცველი, იმიტომ რომ იმიტომ რომ არ ვიცი რატომღაც ვერ ვარ ახლა. ყოველთვის ახლა ჩვენ წუწუნებთ ხოლმე, როდესაც უწმინდესი გადააბავს. იყო სხვადასხვა შემთხვევა, ამასიანდ ვიხსენებით კიდეც, რომ დაგვიწყია ლოცვა, ან ლოცვა დაგვიწყია 4 შაბათს საღამოს და გადაბმული გვიწირია 2 შაბათის წირვამდე. ანუ ესე იგი 4 შაბათს საღამოს, 5 შაბათი, 5 შაბათი საღამო, პარასკევი დილა, პარასკევი საღამო, ასე შემდეგ 2 შაბათ დაგვიმთავრებია და ბოლოს უწმინდესმა ის 2 შაბათის წირვა კარგად მახსოვს. ჯვარზე უნდა გვეწირა, ჯვრის მონასტერში ხა დღესასწაული იყო და ყველა ვეხოცებოდით, რომ იქნებ დაისვენოთ ხოლმე, რა თქმა უნდა, ეხა ჩვენ თავზე უზრუნდით ამ შემთხვევაში, ცოტა გამხელი ჯობსო და ვეხოცებოდით დაისვენოთ ხოლმე, რა თქმა უნდა, ეხა რა დასვენება უნდა და მას ლოცვის სცენარი მოწოდებული და ლოცვა ამის ყველა დიდი წყურვილი და ამით იკლავს სწორედ წყურვილს და როდესაც წირვა დამთავრდა ეს ორშაბათის წირვა იქ ჯვრის მონასტერში მცხეთაში პანაღიების მოხსნაში ვეხმარებოდი უწმინდეს და ასეთი სიტყვები მიხვდა. აი ნახე, გეზარებოდათ. ნაპოვნივით შეხვდა ეს ძილა ყველასო. ანუ ნაპოვნი ხო გიხარია საერთოდ ადამიანს და ესეთი ნაპოვნი უწოდა ამ ძილას. მამა მეტრე, როგორც თქვენც აღნიშნეთ, გარდა იმისა, რომ საქართველოსი თანამწირებელი ხართ ვიზიტებზე, ოფიციალურ ვიზიტებზეც ძალიან ხშირად დაყვები და თითქმის ყველა წერვაზე, როცა ხდება საერთო წერვები, იქაც ვწანდებით როგორც არქიდიაკონი, მისი პირადი დიაკონი. და განსაკუთრებით საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, დავშვეთ ტელევიზიით მრევლმა მისი ხასიათი, მისი ქადაგებები, მაგრამ პირადი ურთიერთობები კიდე სხვა არის, ხომ? განსაკუთრებით ხდება ხოლმე, როცა უცხოეთში ვწანდებით ალბათ. აი როგორია მისეთვის მე დავშვეთ მსახურების დროს, კაც რეა შენიშნავს თუ გაძლევთ, ან დავშვეთ როგორია მსახურების დროს. აი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ საკურთხეველში რა არის როგორია? ეს სად აქ თუ საზღვარგარეთ? აქაც საზღვარგარეთ ორივე გითხარით. ხო, იმიტომ რომ უწმინდეს საზღვარგარეთ აბსოლუტურად სხვანაირია. აი საინტერესოა. აბსოლუტურად სხვანაირია. აქ ახლა საქართველოში როდესაც ვართ, რა თქმა უნდა, გვაქვს ძალიან თბილი ურთიერთობა და საუბრები, მაგრამ საზღვარგარეთ აბსოლუტურად სხვანაირია. უწმინდეს იქ არის უკვე мама, გასაცვი. აქაც мама, მაგრამ განსაკუთრებით, იმიტომ რომ გვაქვს მეტად ახლო ურთიერთობა. ფაქტურად ახლა თბილისში ისე ხშირად თუ წირვალოცოა შეუძლებელი დასურამი შეხოდა ძირდა საყურებას, მაგრამ იქ გვაქვს 24 საათიანი ურთიერთობა, ну, როცა გძინავს, მაშინ არ გვაქვს. გვაქვს სისტემატიური ურთიერთობა და გვაქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება, აი, როდესაც მაგალითად ვარჩევთ, ვის რა საჩუქარი უნდა მივართვათ, როდესაც შეხვედრაზე მივდივართ, როცა წირვაზე მივდივართ, იქ რა უნდა გავაკეთოთ, ან დავშვათ თვითონ უშუალოდ წირვის დროს. აი, იმ შემთხვევა იყო ესეთი ცოტა კურიოზული. პეტერბურგში წირავდით, მაშინ ჯერ კიდევ ცოცხალი იყო მისი უწმინდესობა ალექსი მეორე, ძალიან კარგი ადამიანი, ძვირფასი პიროვნება, ბედნიერი ვარ, რომ მე მას პირადად ვიცნობ, იმიტომ რომ მართლაც განსაკუთრებული პიროვნება იყო. და პეტერბურგში არ წამოვიდა უწმინდესი ალექსი, ჩვენ მოგვიწია წასვლა და სასულიერო აკადემიაში მოგვიწია, იქ სასულიერო აკადემიის ტაძარში წირვა და როდესაც დიდ კვერცს ვამბობდი, ნუ წესის მიხედვით ჯერ უნდა მოიხსენიო უწმინდესი ალექსი, რომ მომეხსენებინე, რადგანაც ის ახლა დიპტიქში უპირატეს ადგილზეა, მეხუთე ადგილზე და მეორე უნდა მომეხსენებინე ჩვენი პატრიარქი, მაგრამ მე იმდენად გამოვიტიშე, იქ როარიყო და ეს სიტუაცია ძალიან შინაურული სიტუაცია, მიუხედავად იმისა, რომ ადგილობრივი სამდელოება იყო და ჩვენი სამდელოება ალბათ 2 თუ 3 იყო, პირდაპირ უწმინდეს ვიხსენებ და უწმინდეს თან ხო ვუყურებ, უწმინდეს ის მიყურებს და ასეთ რაღაცას მიხვდება. მე ვერ მიხვდი ახლა რა თქმა უნდა უწმინდესი. გავაგრძელე კიდე თქვა, მე კიდე გამიქნიათ. ანუ მე მიხვდი ბოლოს ბოდიში მოუხადე და შენიშნა მომცა. ისეთი მსუბუქი შენიშნა იცის ხოლმე. მაგალითად ასეთი ფრაზა, არ უნდა დაფიქრდე? ხო და ნუ ხანდახან არ ფიქრობთ ხოლმე. იცით რა მომენტია, რომ უწმინდეს აქვს ძალიან ესეთი საინტერესო თვისება, შეუძლია მეტად ახლოს მიგიშოს. კი. ძალიან ახლოს მიგიშოს. ვიცი მე, ჩემი გამომიჩნდა. ეს გონიერ ადამიანს ამდენად დაფიქრების საშუალებას. რამდენად შეკისკი მიშოს, მაგრამ რამდენად შეიძლება მე მასთან მივიდე. ფაქტიურად სიტყვა კი არ მიყვარს, მაგრამ აი ლუსტრირება ხდება ადამიანის შინაგანი თვისება. ყველა თვისება გამომჟღავნდება. თავხედია, მლიქნელია, ამბარტავანია, ბედულია, რაც არ აქვს, ამიტომ აი ამით ყველაფერი მე გამოიხატება ხოლმე.
უცუნესეს ძალიან კარგი თვისება, ცდილობ ესაც ვისწავლოს ვაჟი უცუნესისგან და ძალიან ხშირად გამომდგომია. და მამა ითქვენ აღნიშნეთ, როცა უცხოეთში ვარ, საჩუქრების თემა. ეს არის მართლა საოცრება, იმიტომ რომ მე არ მახსოვს დაუშვათ, მე თვითონ მინახავს, ვინმე მივიდეს უცუნესთან, ეს იქნება საპატრიარქოში, ეს იქნება წერვიდროს განსაკუთრებით, ვიზდე რომ ვინმე გაუშვათ უსაჩუქროდ. განსაკუთრებით გაოცებას იწვევს ხოლმე, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, სამწუხაროდ არსებობენ ადამიანები, რომლებიც გარკვეულ პერიოდში შესაძლოა რაიმე ცილწამებიდან ცუდად მოიხსენიებენ და მათაც კი განსაკუთრებულად ჩუქნის ხოლმე. ყველას აქვს საოცარი თვისება. ყველას, ყველას. კი, ეს განსაკუთრებული თვისება მართლაც. აი, გაცემა შეუძლია აბსოლუტურად უანგარო დაუფიქრებლად. ეხლა ბოლოს ნახეთში პანაღია მოიხსენა და გადასცა იმ პრომენტ მუსიკოსებს. ხო, რაღაც საოცრება ხან ახლა გაოცებას იწვევს. თვითონ იცის ხოლმე ერთხელ რაღაცას ვეუბნებოდი, ვიღაცაზე ვამბობდი, აღარ მახსოვს რომ მეთქი ძალიან ნაწყენი ვარ იმ ადამიანს და მოუყევი რის გამოა, შევჩივლე კი ანაკერ მიუტანე, არავინ არაფერს არც მიხსენებია ის ვინც იყო უბრალოდ, შევჩივლე რომ ძალიან ნაწყენი ვარ თქო და მე არ ვიცი ოდესმე ეს თუ დამავიწყდება თქო ხო და გამომხედა ესე მიყურა თვალი თვალში გამიკარა, მე კიდე სულ მავიწყდება ესე მითხრა. ძნელია რა თქმა უნდა იყო ესე და ახლა ის ერთი შემთხვევა გამახსენა საჩუქრებთან დაკავშირებით, რამ გამახსენა არც ვიცი, ადრე მოუყევი ჩემს ორ მეგობარს და დამცინეს და იხანეს ეს რა თქმა უნდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიყავით, მე მგონი 98-99 წელი იყო, აღარ მახსოვს, და სტუმრად ჩავედით პენსილვანიის შტატში, იქ ვინც იყო მაშინ პენსილვანიის, იქ იყო არის კიდეც ახლა წმინდა ტიხონის სახელობის სასულიერო სემინარია და იქ იყო მაშინ მთავარეპისკოპოსი ჰერმანი, რომელიც მერე უნენტარესი თეოდოსის მერე იყო, ერთ პერიოდი იყო ეკლესიის მეთაური და მასთან ჩავედით სტუმრად და ნიუ-იორკში იყოფნით დრო სასტუმროში, ვარჩევდით რა საჩუქარი უნდა გვეჩუქები და რაღაცა ჯვარი ამოვარჩია და მაშინ უწმინდეს ვუთხარი მეთქი რომ იქნება სხვა რამე გვეჩუქებინა, გავდკასე გავკადნიერდი, გავთავხედი, რაც ეგან ვახსენე სახლოს მუშებიდან გამომდინარე და ვუთხარი მეთქი რომ ხوار ჯობია მეთქი რაღაც სხვა ნივთი, ხა ჩემი აზრით მოვინდომე ჭკუის სწავლება უწმინდა, არა უწმინდეს ამით რა რომ ეს არის განსაზღვრული იმისთვის და ნუ კიდე ერთხელ კაცო ხო გითხარი რომ ეს, ნუ ჩავდე რა თქმა უნდა რაღაც პატარა ყუთში, ეს მოზრდილი ჯვარი იყო ესეთი, ჭედური ჯვარი იყო, ძალიან ლამაზი. ხო და ყველაფერი ჩავალაგე, ჩავსხედით დილით, მე ჩავბარდი, თუთენია წავედი, თუკი მე საკმაოდ შორი მანძილი იყო და ახლობით 5 საათი მოგვიწია მანქანით სიარული მდავრობა. და რომ ვახლოვდები, დავინახე უკვე გამოჩნდა შორს ტიხონის სემინარია, დავინახე ხალხი როგორ მოემართება მანქანებისკენ და ნუ ეგრევე მერთვება ხოლმე თავში კომპიუტერი, რომ რა უნდა გავაკეთოთ, პირველი რას ვაკეთეთ, რომ გადავდივართ, მივდივართ, ბინავდებით, მე რეიქნება საჩუქრის გადაცემა, საჩუქარი და უცბად შინაგანად გავშ. სად არის საჩუქარი? და ამოტივდა თავში როგორ დამრჩა მაგიდაზე სასტუმროში ნომერში ვოლდოფასტორიაში ცხოვრობდით ეს ჯვარი. აი ხა როგორ გინდა უთხრა უწმინდეს და დაუმტკიცო და დააჯერო რომ ეს ჯვარი, ეს საჩუქარი მე განგებარ დავტოვე, იმიტომ რომ მე ვიყავი მისი იქ წაღების წინააღმდეგი, გავკადნიერდი ასე. და ახლა ვფიქრობ როგორ შევარჩიო შესაბამისი სიტუაცია და როდესაც აი შევქვნენ, რას ვიზამდი ხა უკვე ფიზიკური ყორწავდი და ამბრისთვის არა. ბევრი ხალხი რომ მოვიდა შემოეგება, ეს მთავარეპისკოპოსი შემოეგება, შევხვდით, მივდივა და ამოუდექი უწმინდეს გვერდში. ძალიან ისე და ძალიან მშვიდად ვეუბნები. თქვენო უწმინდესობა, ისიც ის საჩუქარი დამრჩა სასტუმროში. და უწმინდეს მაგას ესეც რაღაც თქვა და მე გავჩერდი და ისინი გაზევე ჩამორჩი ამას. ნუ პირველი დარტყმა როგორც იქნა ასე გადავიტანე და მე იზოლებული იყო უკვე ჩემი გულმავიწყობის გამო, თავისი პანაღი ეჭდებინა უკვე უწმინდეს და გარდა ძალიან ლამაზი პანაღია იყო, ძალიან მოხდებოდა და თქო უწმინდეს ამას რატო ჩუქნის მეთქი და ესე მისაყოდურობა ის იქ დადატოვე და რა გავაკეთო როგორ არის ის სხვადასხვაშორის დატოქსვა ზედმეტად არის ის. აი ხა ისეთი შემთხვევა ერთხელ იყო ძალიან მისაყვედურა, მაშინ მე არ ვიყავი პროტოდიაკონი, ჩემი წინამორბედი იყო პროტოდიაკონი, მე ვიყავი დამხმარე დიაკონი მაშინ და წირვა დასრულდა და საერთოდ წირვის ბოლოს ყოველთვის არის ხოლმე ბრალოჟამიერი, რასაც ახლა დღესაც მე სამოდის მოხლები რო არ ეკეთებოდა და უშუალოდ ცხოვრება და ასე შემდეგ და
უნდა ეთქვა პროტოდიაკონს, არის მისი მოვალეობა იყო რომ მას უნდა ეთქვა. რაღაც მოხდა ისე რატომაც შემოვიდა პროტოდიაკონი, მეც მე არ მიფიქრია, მე ბარგის ვიდები. სამკვეთლოში ვიყავი ამ დროს და თურმე მოინდო მოუწმეს რაღაჟამის მოხლები და მიხედა არც ეს დიაკვანი იქ არის, არც მე არ ვარ, არც პროტოდიაკვანი არ არის, არც სხვა დიაკვანი. Ну ძალიან იწყინა ხო და რო შემოვიდა მე შევხვდი პირველი დაანჭერები დაიმალნენ. მე მაშინ არ ვიცოდი ეს როგორ უნდა გამიკეთებინა და სად გამოგაწამოხვედითო სულა სად მითხარი გავშიდი ესე ხო და ესეც საყოდური მითხრა მაშინ რომ ძალიან ცოდოთ სახურობს და ისე გულში ისე ქენჯად მომხდარო იმის მე არასდროს არ მავიწდება რომ სანამ უწმინდესი არ განიმოსება მეც არ უნდა განიმოს, სანამ უწმინდესი ამბიონზია, ესე იგი საკურთხეველში რო ცალი ყური იქ მაქვს, არაც უწმინდესია რო რაწამს დაჭირდეს რომ მე ვიყო მისთვის. აი მამაო, თქვენ ახლა თქვენი დიაკვნი ვახსენეთ, სახურობა ახსენეთ, მისი უწმინდესობა ძალიან აქცევს ყურა დღებას ხმას დაუშვათ, ხო, დიაკვნის ხმას წარმოთქმულ. მე ვფიქრობ უფრო იმდენად ხმას არა, რამდენადაც სახურების კეთილ ხმოვანი. დიახ, დიახ, მაგას გულის ხომ სახურობა უნდა იყოს აბიკეთ გარდა იმისა რომ მოწესრიგებული უნდა იყოს, გალობა უნდა იყოს ძალიან, ესეთი რამე და განსაკუთრებით ქართული ეს ძალიან მოწონს, ხო, აი ამაზეც რო გამახვილოთ ყურა დღება და ასევე რახანა ეს ამ თემას შევეხეთ. მის საგალობლებს, მის აი შემოქმედებას, რომლებიც კიდე რაღაც სხვა ეტაპი აბსოლუტურად შეიძლება ითქვას მის მოღვაწეობაში. აღარ მახსოვს სად ვიყავით. უწმინდეს უწოდეს მრავალწახნაგოვანი. და მართლაც ასეც არის, ეს მისი ერთ-ერთი და არა ერთადერთი განსაკუთრებული ნიჭია, რომელიც შეუძლია მუსიკის წერა. ძალიან ბევრს ელემენტარული სმენა არა აქვს, ზოგს სმენა აქვს, მაგრამ ელემენტარულად ინსტრუმენტზე დაკვრას კი არ შეუძლია, მაგრამ უწმინდეს აქვს ეს განსაკუთრებული ნიჭი. თუ არ ჩავთავთ იმ დანარჩენს, რაც ეკანდები, მაგათ ვარ ვისაუბრებთ მის ნიჭზე, მხატვრობაზე, მხატვრობა და ხალწერა, ეს კიდე ორი სხვადასხვა საკლესიო ხალწერა, კიდე სხვა რამ არის, აი ეს განსაკუთრებული რამ, რომელიც მართლაც სავსეა, ადავარქვა ამას. გრმასულიერებით არ მინდა ვთქვა, უფრო სინათლით მოდი ესე ვთქვა. აი სავსეა სინათლით, თუნდაც მისი სანქტუსი, თუნდაც მისი ავე მარია, თუნდაც მისი გნუსდეი, აი ეს არის შეუძლებელია ადამიანმა შვიდათ ის მინოს ეს მელოდია. შეუძლებელია ადამიანი შვიდათ იზიდეს და უსმენდეს და შინაგანად არ აფორიაქტე, შინაგანად არ აეშალოს ის ყველა განცდარა და გაკავშირებს რა თავარია იმ ქვეყნიურთანაც, ამ ქვეყნიურთანაც მოგონებებს, გიმძაფრებს. და კარგად წარმოადგენს უწმინდ მისი უწმინდესობის ხასიათს. მან თქვა რომ მე არ მოქვს მუსიკალური განათლება, მე დავწერე, რასაც ჩემი გული მღეროდაო და აი მისი გული ჩანს აბსოლუტურად კარგად. თუნდაც ყველაფერს თავი დავანებოთ, თუნდაც ის წმინდა აღმართო რომ მოიწონს. ძალიან ადრე აქვს დაწერილი. ძალიან ადრე, ჯერ კიდევ მე მგონი არქიმანდრიტობის პერიოდში იცენებდა კიდე ცალღაც შეასრულა ეს დაუკრა ინსტრუმენტზე და უწმინდეს მეფრემა უთხრა რომ აისო ქართული წმინდა აღმართო არის. და мама გალობას აქცევთ ეს ყურადღებას კიდე ხო და ყოველთვის როცა მიგზავნებ ვიზიტით ყოველთვის მიყავს გალობლები. გალობასთან გალობლებს. აი ჩვენი დღევანდელი გუნდი რომელიც მე ვიტყვი რომ დღეს გუნდი რომელიც მსახურობს სამების საკათედრო ტაძარში ეს არის უმაღლესი დონის გუნდი. ამას აღნიშნავს ხო? ასე ვთქვათ, მოდი ტერმინი ვიცეოთ. ჰაი კლასის გუნდია. თავისი შესრულების მანერით, თავისი გნებავცულიერებით, თავისი სიჯანსაღით. ანუ ეს ადამიანები არიან კეთილგანწყობილები, არა მხოლოდ კეთილხმოვანებისა და არა მხოლოდ ფოლკლორისადმი, არამედ მისი სიღრმისადმი. აი თუნდაც რა დღირს ჩემი სათაყვანებელი სკოლა არის ქართული გალობა ხო ჩემს აბსოლუტურად ყველაფერია, მაგრამ ქართულ სკოლაში სხვა აი კარბელანტკილოსთან, ქართკახურთან, გელათის სკოლასთან ჩემთვის ყველა ეს სათაყვანებელი არის შემოქმედი სკოლა. არც მე არ მოხს მუსიკალური განათლება, არანაირი ნოტების კითხვა და წერაც კი არ ვიცი. შემიძლია რაღაც დავჭერ ინსტრუმენტთან, ოდესღაც ვუკრავდი, მაგრამ ეხლა ალბათ დამოვისწრებოდა იმის შესრულებაც, მაგრამ შეუძლებელია ადამიანს კონდეს შინაგანი განცდა ელემენტარული რაღაც მუსიკალური და არ დაინახო აი ამ სკოლის შემოქმედი სკოლის სიდიადე და სულ ყოველთვის ვამბობ ხოლმე კიდეც რომ
მეთქი თუ დაუშვათ ქართლ კახურ კილოს ან დაუშვათ გელათის სკოლის კილოს, შეუძლია ადამიანები შინაგანად მიიყვანოს სასოფლის კარამდე. შემოქმედი სკოლა ეს არის ის, რომელსაც სასოფელში შეყავხარ და სხვადასხვა კეთილ სანახებს გაჩვენებს სასოფლისას. და როდესაც აი დიდმარხვაში ღირსარსის წილ სრულდება ხოლმე ყოველთვის ჩვენ დამიხარეთ იმანდებულო, სწორედ იგალობება ამ დროს შემოქმედი სკოლა. მე ჯერ არ მახსოვს, რომ კმევასაც კი ვერ ვახერხებ, ხომ იმდენად მიჩუკდება გული და ცრემლი მომდის ყოველთვის. აი მთელი ეს საგალობელი არის დედის მოფერება, მთელი ეს საგალობელი არის ეკლესიის მოფერება. და აი ის ფაქტი, რაც ახლა შენ აღნიშნე, კახაწეღარ უწმინე, სადაც მიდის ყველგან სათუოდ მიყავს გალობლები, სულ მახსენდება ხომ იმ დღესაც, რატომაც ამოტივტივდა თავში და გამახსენდა, როდესაც 2000 წელს ვიყავით იერუსალიმში ჩასულები, ბეთლემში მცირე საზეიმო წირმა მსოფლიო პატრიარქებთან ერთად იყვნენ, ყველა პატრიარქები იყვნენ ჩაწარმოდგენილები, ძველი პატრიარქები ფაქტიურად, რომლებიც დღეს თითქმის იმ შემადგენლობიდან დღეს ჯამთელად არიან, ხოლო ბართლომეოსი მსოფლიო პატრიარქი, ჩვენი პატრიარქი და უნეტარესი ქრისტეფორე, რომელიც ახლა გადადგა ჩეხოსლოვაკიის და საბა კიდე პოლონეთის მიტროპოლიტი. დანარჩენები აღარავინ აღარ არიან, აბსოლუტურად ყველა იმ ქვეყნად არიან წასულები. და იქ რომ წირეთ და რომ დამთავრდა წირვა ბაზილიკაში, წინა იმ სტოას ტიპის რაღაც შენობა, საით ჯერ შედიხარ ამ სტოაში, იქ არაფერი არ ხდება, სვეტებია უბრალოდ და ამ სვეტებიდან მერე სვეტებიანი დარბაზიდან შედიხარ უკვე უშუალოდ შობის ტაძარში, სადაც დავლა გამოქვაბულიც არის ჩვენ მონახული. და ჩვენ რო გამოდიოდით, პატრიარქი ჩვენი უწმინდესი ვიღაცას გაჩერდა, ესაუბრებოდა, აღარ მახსოვს, და ჩვენ შემდეგ გამოვიდა სოფლიო პატრიარქი, გამოვიდა რამდენიმე თანხლებ პირთან ერთად და ჩვენი ბიჭები თავისთვის კუთხეში მიყუჟულები იდგნენ და ტრაპეზის მოლოდინში ვიყავდნენ, წავსულიყავ ტრაპეზი და რაღაცას ძალიან მშვიდად რომელიღაც ალილოს თუ არ ვთები გალობდნენ. და სოფლიო პატრი გაჩერდა უსმინ, ათასი საქმე გამოიჩინა გზა და გზა, ვიდრე ამ ბიჭებმა ალილო საკმაოდ დიდხანს იგალობება, დაახლოებით 5 თუ 7 წუთი გრძელდება, რა უნდა ეხა იმ სტოის გავლას უნდა ზუსტად ალბათ 15-20 წამი მეტი არა, მითუმეტეს ვინც იცნობს ეხა უნეთ ყველა უცნეს ბართლომეოს, საკმაოდ სტრატეგიული იცის და საკმაოდ ცხარტი ადამიანია და გაჩერდა გზა და გზა ათასი საქმე გამოდა. ბოლოს რო დაამთავრეთ ბიჭებმა, რითმი ხვდი რომ მასუს მათუსმენდა, რომ ბოლოს რო დაამთავრა შემოვრნო, ბრავო, ბრავო უთხრა და გავიდა ყოლად უწმინდეს ესე რომ. და ეს ამ გუნდის ჩამოყალიბებაც მისი უწმინდესობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მე მახსოვს მათი კარგი ატმოსფერო სიონში, როდესაც მოვიდნენ, აი როგორ თქვა, მოვიდნენ აი როგორც ესეთი ღირვალა ბარტყები, პატარები, სულ ერთი ბეწვი სიმონის პატარა იყო. მაგრამ იმ მაშინდელი გუნდის შემადგენლობიდან დღეს არ ვიცი ეხლა რამდენი ადამიანია სასულიერო პირიც არის იქიდან კი. და მოვიდნენ, დადგნენ, ჯერ ძალიან მარტივ საგალობლებს გალობდნენ და მაშინ ვერაძროს ვერ წარმოვიდგენდი, რომ სხვაშიც არ მიყვარდა ეს გუნდი. მე რომელიც გაზრდილი ვიყავი მაშინ სიონის გუნდზე და ნოდარ კიკნაძის რომელმაც და მარიკა ძელური რომელიც უდიდეს საფასეს დადეს და შექმნეს ეს გუნდები და ამაზე ვიყავი გაზრდილი, რომ მოვედი 96 წელს ეკლესიაში, მთელი ჩემი სული იყო სწორედ ამ საგალობლებს. თქვა მოვიდნენ ვიღაცები, ვიღაც პატარა ბიჭები, რომლებიც გალობენ ჩემთვის აბსურდად, წარმოვიდგენ რაღაც გაურკვეველ ბგერებს ამ ხმოვნებს, ატრიალებს სხვადასხვანაირად და ძალიან გავჯავდი. მაშინ ერთი ჩვენი სტიქაროსანი იყო, რომელიც მათთან მეგობრობდა და დაუძახე და ვეჩხვე, მეთქი რას მოიყვანეს, მეთქი ასე და ისე. ვერაზდროს ვერ წარმოვიდგენდი, თუ ეს ადამიანები, ეს გალობელთა გუნდი, რომელიც უწმინდესმა ჩამოაყალიბა და უწმინდესმა გაზარდა, ასე ვთქვა, და ყველაფერი გაიყო ამ ბიჭებისათვის, ასე შემოყვარდნენ თავს. მარტო მე კი არა, აბსოლუტურად სუყვას. მამო, ჩვენი დრო ამოიწურო, მის უწმინდესობის ღვაძი ალბათ ბევრი გადაცემა და რამდენი დამჩარდი და სათქო. კი, ალბათ ვერ ამოწურავთ, მაგრამ აი რაღაც ჩვენ გვინდა ყოველთვის ჩვენი დამოკიდებული რომ გამოხატო, ძალიან ბევრი საუბრობ და ამოუწურავია მართლა შეფასება და ალბათ ბევრი წლები ჭირდება, შეიძლება 10 წელიწადები კიდე ბოლომდე რომ დაფასდეს და შეფასდეს მისი უწმინდესობის ღვაწლი. თქვენ ბუნებრივია. დიდხანს სიცოცხლოს უწმინდეს, აი ეს მინდა. ეს კი აგინდა რომ ეს მინდა რომ დიდხანს სიცოცხლოს, იცით, საერთოდ ქართველებს გვჩვევია.
ასეთი რამ, ასეთი ანდაზაც კი არა, ცოცხალი ხარ, გატირებ, მოკვდები, გიტირებ, ხო და ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ ადამიანის გარდაცვალების შემდეგ იწყებენ უკვე იმაზე საუბარ, თუ რამდენად დიდი ადამიანი იყო, რამდენად ბევრი გააკეთა საზოგადოებისთვის, მაგრამ უკვე ის ადამიანი აღარ არის, რომ იქვე და მოეფერო, ხო და მე რას ვამბობ, რომ ძალიან დიდხანს მინდა იცოცხლოს უცმინდესმა, ერთხელ სხვაშორის მუთხარი კიდეს, რომ მეთქი, მინდა მეთქი, რომ გრიგოლ ხანძთელის ასაკი ასას ვისურვებ თქვენთვის 102 წელს ხო და მაშინ თქვა რომ არა ძალიან ბევრია, მაგრამ ნამდვილად არ არის ბევრი, 102 კი არა, მეტიც მინდა, იმიტომ რომ იმდენად თბილია, იმდენად კბილია, იმდენად ახლობელია, იმდენად მამაშულურია. დიდი მადლობა მამა. დიდხანს, დიდხანს სიცოცხლე, ჩემო ციფასო, უსმინდესო და ინტერესო. ალბათ ეს არის მთელი ერის სურვილი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის მამა დემეტრე და ჩვენც, ჩვენ ტელევიზიის სახელი დიდი მოგზავლებით კიდევ ერთხელ მის უსმინდესობას ულოცავთ ამ დღეს და ჩვენც ვისწორებთ პირველ რიგში, ალბათ ჩვენ თავს ვუსურებთ დიდხანს ყავდეს მისი უსმინდესობა და დიდხანს იყოს მისი პატრიარქობა ამ ქვეყანაში. მე შეგახსენებით, გვესაუბრებოდა არქიდიაკონი დემეტრე დავითაშვილი.